რაფაელ ფიზიევი მაურისიო რუფის წინააღმდეგ, ძალიან მაგრა ველოდები ამ დაპირისპირებას და მთელი კვირა ვფიქრობ სტილისტიკურადაც რთულია. ორივე ძალიან მაგარი სტრაიკერია. ფიზიევი უეჭველი შეეცდება. ორ ტეიქდაუნს უეჭველი, მაგრამ აი BSD-მ რაც გაუკეთა რუფის. ეგ არ მოხდება. შეიძლება ტეიქდაუნი გაუკეთოს, მაგრამ როგორც ბენუა აკონტროლებდა ძირს, შანსი არაა, იმიტომ რომ არ არის მოჭიდავე. ჩემი აზრით, დგომში თუ თანაბარი იქნება, შეიძლება რომ ერთი ტეიქდაუნით რაუნდის ბოლოს თუნდაც მოიპაროს რაუნდი. ეგ რაც თქვი ეხლა სერიოზულად ვფიქრობ მაგაზე, რომ სტრაიკინგი იქნება და ფიზიომა შეიძლება მოიპაროს ტეიქდაუნებით. მაგრამ რა იცი, შეიძლება რუფიმ რაღაცა წარმოუდგენელი რაღაცა გააკეთოს. არა ბიჭო, რა გათიშოს? მაგრამ ამეთ ფიზიოვის head movement-ი საცელარო ხო იცი? აუ, ეგ რა ტესლია. ძალიან მაგარია. არ ფიზიევია ჩემი პიკი. ბაჰამონდეზი მეგონა რომ მოუგებდა მაგ და ძალიან მაგრა, ანუ სრული კემპი გაიარა. შეიძლება თქვა რომ აი ბაჰამონდეს რახან მოუგო, ხო, ანუ თან ძალიან თესლი შანსი. მაღალი გრძელი. წურავ ფიზიევს.